არა დია, ბონდია, ეს დიდია. როგორც ჩანს, აქ ცეცხლი არ ყოფილა. ეს ცეცხლია, რომელიც არ ჩამოვარდნილა. ეს ცეცხლი არ ჩამოვარდნილა. ეს არის დარტყმა ტერიტორიისა და ოკუპირებული ყირიმის მგრძნობიარე წერტილებზე. რამდენიმე დღეში მოსკოვმა იხილა, როგორ დაარტყეს ვორონეჟში რაკეტების კომპონენტების წარმოებასთან დაკავშირებულ ქარხანას. ხერსონში ნავთობის აუზებს ცეცხლი გაუჩნდა. კავკაზის პორტის სტრუქტურები დაიბომბა. დუბნაში კოსმოსური კომუნიკაციების ცენტრი სამიზნეში აღმოჩნდა და რუსეთის დედაქალაქის აეროპორტები. არა ახალი დრონების ტალღის გამო. რუსეთის თავდაცვა თითქოს ზარალის ანაზრაურებას ცდილობს დაიცვას მოსკოვი, ამოავსოს ხვრელი ყირიმში და დამალოს იმ სამხედრო მანქანის სისუსტე, რომელიც თავს ძლევამოსილად აჩვენებდა. მაგრამ ეხლა შინაგან ზეწოლას აწყდება. პუტინმა კიევი დაადანაშაულა რუსული საზოგადოების დესტაბილიზაციის მცდელობაში. მაგრამ ფაქტია, რომ თავად ომი, რომელიც მან უკრაინაში შეიტანა, რუსეთში შიშის, დაგვიანების, ცეცხლისა და უხერხული სიჩუმის სახით დაბრუნდა. რა დაარტყა უკრაინამ? როგორ აღმოჩნდა რუსეთი ასე დაუცველი? ყველაფერს ახლავე გეტყვი. თუ მოგწონთ ასეთი პირდაპირი და მოკლე კონტენტი, გამოიწერეთ არხი, რადგან აქ ყოველდღე ესეთ ვიდეოებს ვაქვეყნებთ. უკრაინული წყაროების მიხედვით სამიზნე იყო ელექტრონიკის ქარხანა, რომელიც გამოიყენებოდა რუსული რაკეტების კომპონენტების წარმოებაში, მათ შორის ისეთ შეიარაღებასთან დაკავშირებული სისტემებისთვის, როგორიცაა სკანდერი და KH-101. თავდასხმა განხორციელდა ჰაერიდან გაშვებული მაღალი სიზუსტის რაკეტებით, უკრაინის გენერალური შტაბის მიერ გავრცელებული ვერსიით. აქ უფრო ნათლად ჩანს უკრაინის ზეწოლა. კიევი ცდილობს დაარტყას არამხოლოდ ფონტის ხაზზე მყოფ ჯარისკაცებს, არამედ იმ მექანიზმსაც, რომელიც პუტინის ომს ამარაგებს. ამის შემდეგ კერკის კადრებმა მომენტის მნიშვნელობა კიდევ უფრო გაზარდა. ოკუპირებულ ყირიმში ნავთობის რეზერვუარები ცეცხლში იყო გახვეული, სტრატეგიულად მნიშვნელოვან ტერიტორიასთან ახლოს, სადაც საწვავისა და მარაგების ტრანსპორტირება ხდება. მონიტორინგის ანგარიშების მიხედვით რამდენიმე რეზერვუარი დაზიანდა. ზოგიერთი ვერსიით კი ტერმინალის 7 რეზერვუარიდან 4-დან 5-მდე ცეცხლში იყო გახვეული. კერტს დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან ის ახლოს მდებარეობს ხიდთან, რომელიც რუსეთს ყირიმთან აკავშირებს. რეგიონი წარმოადგენს მომარაგების დერეფანს ოკუპირებული ნახევარკუნძულისა და რუსეთის ოპერაციებისთვის უკრაინის სამხრეთში. კავკასიის პორტიც ასევე მოხვდა სამიზნეში. სტრუქტურა მდებარეობს კერჩის სრუტის მეორე მხარეს, კრასნოდარის რეგიონში და გამოიყენება ყირიმთან საზღვაო კავშირებისთვის. პუბლიკაციებმა და შეტყობინებებმა თავდასხმაზე მიუთითეს ხანძრებზე საწვავის საცავებთან და პორტთან და პორტის ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებულ ტერიტორიებზე. ასევე გავრცელდა ინფორმაცია ბორანებსა და სტრუქტურებზე, რომლებიც ტვირთების გადაზიდვაში გამოიყენება. ეს აზიანებს რუსეთის ძალისხმევის მნიშვნელოვან ნაწილს. მიაწოდოს საბრძოლო მასალა, საწვავი, ტექნიკა და მარაგები ოკუპირებულ ტერიტორიას, რომელიც დამოკიდებულია მოწყვლად მარშრუტებზე. ყრიმზე ზეწოლა კიდევ უფრო აშკარა გახდა, როდესაც მოსკოვის მიერ დანიშნულმა ხელისუფლებამ განაცხადა, რომ უკრაინამ დაარტყა ჩრდილოეთ ყრიმის არხზე მდებარე სარკინიგზო ხიდს, როსტოვთან ახლოს. ოპერაცია კიევმა წარმოადგინა როგორც მცდელობა, რომ იზოლირებული ყოფილიყო ოკუპირებული ნახევარკუნძული და გაეჭიანურებინა რუსეთის გადაადგილება სამხრეთში. ხიდი განიხილებოდა როგორც ლოგისტიკური მნიშვნელობის მარშრუტი რუსეთის ძალების მომარაგებისთვის. პირველი თავდასხმის შემდეგ ახალი მოქმედება შეეხო იმ ტექნიკას, რომელიც სტრუქტურის შეკეთებისთვის გამოიყენებოდა. შეტყობინება მარტივი იყო. პრაქტიკაში მოსკოვი ცდილობს შეკეთებას, კიევი კი კვლავ ზეწოლას ახორციელებს. სანამ ყირიმის სტრატეგიულ წერტილებში იწვოდა, მოსკოვის რეგიონმაც იგრძნო ზემოქმედება. უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, დუბნაში მდებარე კოსმოსური კომუნიკაციების ცენტრი დაზიანდა. რუსულმა სააგენტო ტასმა განაცხადა, რომ ობიექტი მასიური დრონების შეტევის ქვეშ აღმოჩნდა, თუმცა აღნიშნა, რომ გადაცემებსა და კომუნიკაციებზე ზემოქმედება არ ყოფილა და თანამშრომლები არ დაშავებულა. მიუხედავად ამისა, სიმბოლური მნიშვნელობა დიდია. დუბნა მოსკოვის რეგიონში მდებარეობს და დაკავშირებულია რუსეთის სატელიტური კომუნიკაციების ინფრასტრუქტურასთან. როდესაც ასეთი ობიექტი სამიზნე ხდება, უსაფრთხო დისტანციის განცდა ქრება. მოსკოვმა ასევე აეროპორტებში შეფერხებები განიცადა. შერემეტიევომ, დომოდედოვომ, ვინუკოვომ და ჟუკოვსკიმ დროებით შეაჩერეს ფრენები დრონების ტალღის დროს. მერმა სერგეი სობიანინმა განაცხადა, რომ სახაერო თავდაცვის სისტემებმა 24 საათში დედაქალაქისკენ მიმართული 84 დრონი გაანეიტრალეს. რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ განაცხადა, რომ სულ 300 დრონი იქნა განეიტრალებული, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე.
მიუხედავად იმისა, რომ ეს რიცხვები ეფექტურობის საჩვენებლად გამოიყენეს, თვითონ აეროპორტების დახურვის აუცილებლობა აჩვენებს, რამდენად უხერხულია მდგომარეობა. აეროპორტებში ბრბოების ამსახოლმა ვიდეოებმა და ცნობებმა კიდევ უფრო გაამძაფრა ეს დაძაბულობა. რუსი მოსახლეობისთვის ომი გამოჩნდა რიგებში, დაგვიანებებში, გაუქმებებსა და ახალი შეფერხებების შიშში. ვლადიმერ პუტინი ცდილობს კონტროლის იმიჯის გატიდვას, მაგრამ მოსკოვის ყოველდღიურობა მაინც დაზარალდა. ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ უკრაინა ესხმის თავს სამოქალაქო ინფრასტრუქტურას, რათა რუსული საზოგადოება დესტაბილიზდეს. ეს განცხადება აჩვენებს, რომ კრემლმა გააცნობიერა უკრაინული კამპანიის ფსიქოლოგიური ეფექტი. ბრალდება ცდილობს რუსეთი მსხვერპლად წარმოაჩინოს, მაგრამ მნიშვნელოვან საკითხს ვერ მალავს. თავდასხმები მთლიანად არ ყევს ნდობას. ვოლოდიმირ ზელენსკიმაც გაამკაცრა ტონი ბელარუსის მიმართ. მან მინსკს მოსთხოვა, რომ მოხსნას რეტრანსლაციის სადგურები, რომლებიც კიევის თქმით რუსულ დრონებს ეხმარება უკრაინის რეგიონებზე ოპერირებაში. ზელენსკიმ ვადა დაასახელა და განაცხადა, რომ ბელარუსს ჯერ კიდევ აქვს დრო, რომ აღჭურვილობა დაშალოს. კრემლმა რეაგირება მოახდინა, მოთხოვნა აგრესიულად შეაფასა და დაჰფირდა, რომ ამ საკითხს ალექსანდრ ლუკაშენკოსთან განიხილავს. დაძაბულობა აჩვენებს, რომ რუსეთის მანქანისადმი ირიბი მხარდაჭერაც შეიძლება უკრაინის ნის პოლიტიკურ და სამხედრო სამიზნეში აღმოჩნდეს. ბელარუსი ცდილობს თქვას, რომ ომში პირდაპირ ჩართვა არ სურს, მაგრამ წარსული გამოცდილება მძიმეა. ბელარუსის ტერიტორიიდან გადავიდნენ რუსული ჯარები 2022 წლის შეჭრის დასაწყისში. ეხლა როცა კიევი საუბრობს გადამცემის სადგურებსა და ქარხნებზე, რომლებიც მოსკოვს ეხმარება, ეს გზავნილი მიმართულია იმ მხარდამჭერ სტრუქტურაზე, რომელიც რუსეთს სიცოცხლეს უნარჩუნებს. ზელენსკიმ განაცხადა, რომ ბელარუსიდან რუსეთში ბენზინის მიწოდება იანვრიდან მაისამდე 13 ჯერ გაიზარდა წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით, ხოლო დიზელის მიწოდება 3 ჯერ გაიზარდა. ამ ტიპის ნაკადი მოსკოვს ეხმარება მოერგოს ნავთობ გადამამუშავებელ ქარხნებსა და ტერმინალებზე თავდასხმებს. ამიტომ უკრაინა ცდილობს დახუროს ეს ხვრელები. თუ საწვავი სხვა მარშრუტით აგრძელებს შემოსვლას, ზეწოლა ამ მარშრუტზეც უნდა გავრცელდეს. უკრაინა ასევე სულ უფრო მეტად ეკრუტნობა საკუთარ ტერიტორიაზე წარმოებულ დრონებს. უკრაინელი ოფიციალური პირები ამბობენ, რომ შეიარარებული ძალების მიერ გამოყენებული აღჭურვილობის უმრავლესობა უკვე ადგილობრივი წარმოებისაა. ამ შესაძლებლობამ თამაში შეცვალა, რადგან ხშირი თავდასხმების განხორციელების საშუალებას იძლევა ნაკლები ხარჯით და სულ უფრო დიდი მანძილით. გარეშეიარავების მოლოდინის ნაცვლად, კიევმა საკუთარი ტექნოლოგიით, დაზვერვითა და შერჩეული სამიზნეებით გამოფიტვის ომი წამოიწყო. რუსეთი კვლავ პასუხობს უკრაინულ ქალაქებზე თავდასხმებით. 22 ივნისს უკრაინის ხელისუფლებამ დაღუპულები და დაჭრილები დააფიქსირა ისეთ რეგიონებში, როგორიცაა სუმი, ზაპორიჟია და ოდესა. ეს ნაწილი უგულებელყოფილი ვერ იქნება, რადგან ის ხსნის, რატომ აგრძელებს კიევი კამპანიას რუსეთის ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ. უკრაინა ცდილობს შეამციროს მოსკოვის შესაძლებლობა გააგრძელოს მისი ტერიტორიის დაბომბვა. ლოგიკა ასეთია: დაარტყა თავდასხმის წყაროს და არა მხოლოდ დაიცვაცა მას შემდეგ, რაც დრონები და რაკეტები უკვე გაშვებულია. მიხაილ ფედოროვი, უკრაინის ტექნოლოგიებისა და ციფრული თავდაცვის მინისტრი, უკვე საუბრობდა იდეაზე, რომ დრონებით ყირიმი იზოლირებულიყო. ეს ფრაზა ასახავს ამ მომენტს. უკრაინას არ ჭირდება ნახევარკუნძულის სრულად კონტროლი, რომ ყისიერი ეფექტი მოახდინოს. მას ჭირდება, რომ ოკუპაცია გახდეს ძვირი, არასტაბილური და რთული სამართავად. და კერჩი ხანძრის კადრები, სატოვის პრობლემები და ადგილობრივი ხელისუფლების მიერ დაწესებული შეზღუდვები აჩვენებს, რომ ეს ზეწოლა უკვე რეალობაში აისახა. მოსკოვი ცდილობს გააძლიეროს დედაქალაქი საჰაერო თავდაცვის სისტემებით და დაიცვა სტრატეგიული ობიექტები, მაგრამ ეს კიდევ ერთ პრობლემას აჩვენებს. როდესაც სისტემების გადატანა საჭიროა შენობების, ნავთობ გადამამუშავებელი ქარხნებისაისა და ურბანული ზონების დასაცავად, სხვა ადგილები უფრო დაუცველი ხდება. რუსეთი იძულებულია აერჩიოს რა დაიცვას პირველ რიგში, ხოლო დრონების ომში ეს არჩევანი მუდმივ გამოფიტვად იქცევა. პუტინმა 2022 წელს დაიწყო შეჭრა, რადგან სჯეროდა, რომ უკრაინას გაანადგურებდა. 2026 წლის ივნისში კი სრულიად სხვა სურათი ჩანს. უკრაინა კვლავ დგას, ოკუპირებულ ყირიმში ვითარება იზაბება, მოსკოვი აჩერებს აეროპორტებს და რუსეთის ზურგშიც უკვე ისე მშვიდად ვეღარ ზინავთ. მე ვარ მილსონ ალვესი, გლობალური ინტერნაციონალისტი და ჩემი მიზანია ყოველ დღე მოგაწოდო სანდო ინფორმაციას სიმართლით. ახალი ამბების ბულები ვიდეოს აღწერაშია. მოიწონე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი და ბოლოს გადახედე კომენტარებს, რომ კიდევ უფრო მეტად ჩაერთო მილსონ ალვესის საზოგადოებაში.